დღეს ეროვნული არქივი მასპინძლობს ქალბატონი მარო თარხნიშვილის გამოფენას. აღნიშნული აქტივობა ხორციელდება ეროვნული არქივის პროექტის მოგონებების ფარგლებში, ეძღვნება მისი 130 წლის იუბილეს, წარმოდგენილი არის ძალზედ მნიშვნელოვანი ეპიზოდები მისი ცხოვრებიდან. ეროვნული არქივი დღესაც და მომავალშიც აუცილებლად გააგრძელებს საზოგადოებისთვის ასეთი მნიშვნელოვანი ფიგურების მხარდაჭერას და ცნობიერების ამაღლებას, განსაკუთრებით ახალგაზრდებში. ამ სფეროს მოღვაწეებს აქვთ უნიკალური შესაძლებლობა მოგზანდნენ, გაეცნონ პირველი ქალი ლოტბარის ცხოვრებას და მის შემოქმედებას. ამიტომ მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თითოეული არქივის თანამშრომელს ამ გაწეული სამუშაოსთვის. არაჩვეულებრივი ქალბატონის პირველი ქართველი ლოტბარი ქალის მარო თარხნიშვილის 130 წლის თავზე მოვთ დღეს. ორი ღონისძიება არის პრაქტიკულად ერთად, ეს გახავთ ერთი გამოფენა, რაც გამოფენილია მარო თარხნიშვილის ფოტოები და მის მოღვაწეობის ამსახველი მასალა, დოკუმენტებიც მათ შორის ორიგინალებიც და ასევე არის მისი მოგონებების გამოვეცით მისი მოგონებები და ამ წიგნის პრეზენტაცია. ეს არის მეორე შესწორებული გამოცემა და ასე რომ ფიქრობ, რომ კითხვა ძალიან საინტერესო მასალა შევსთავაზე.